Est-ce que je suis un peu un peu arabe, ça se gâte au bureau, il y a des formes, parce que visa ne m'a pas tout là. Et ça, c'est sérieux, c'est une position de Rome, c'est une juriste, nous avons Staline, chez ses lebelliers, Savarao, chez ses lebelliers, au Gamouk, en ébouli, au Rogot, Carpoli, idéorite, quoi, idéologie, il y a des plans d'armée, et tertiaire, I am 12 ans. Meori is gakhlobt rom meori aris is kveqana sakhmtsipo romelsats chven dges vemsakhurebit da ra qolani da romelis mshenebulobasats taubema uksovari tsau sakhmtsipoebroba makqebulobashi uamravi intelekti sisxli ra chaido amashi rom tvkat dgemandeli dge qopiliqo da qopiliqo daushvat kartuli sakhmtsipoebrobis damouqidebuloba zogadot eseti es terminia migebul vin iqo ayam imashi chven rogor unda ganvekhilot e gambav kebatolo stalinim sofliu istoriuli mnish ლობა რომელმაც სოფლიო ისტორიულ პროცესებზე უზარმაზარი ზეგავლენა მოახდინა და შემიძლია ბევრ შორის სამი ადამიანი დავასახლოს სადაც ერთ-ერთი სტალინია დაუშვა ალექსანდრე მაკედონელი ნაპოლეონი სტალინი პირობითად უამრავი სხვა ადამიანები იყო რომლებმაც აი ეპოქალური ცვლილებები გამოიწვია კი ბატონო ეს არის ამას არავინ არ უარყოფს არანაკლები იყო ჰიტლერს რომ გაემარჯვა ალბათ იგივე ასეთივე ფაშის მისი სახმუზეუმი ბატონო არა არავინ არ უარყოფს რომ ექსპონატები იყოს სახმუზეუმი იყოს მაგრამ ეს იყოს ორიენტირი რაღაც ფორმიდა აი ეს ვაქციო ჩვენ რაღაც პოლიტიკური დაწვირთვის დაუშვათ აქეთკენ მიდის რატომ თუკი იქნებოდა სახმუზეუმი ბათუმში რატომ ექნებოდა ამ ეს პოლიტიკური დაწვირთვა იმ სახლში სადაც ხორობდა სტალინი არა არა მესმის არა ჩვენ მუზეუმის მიმართ ცალსახა ვთქვი რომ ჩვენ არანაირი პრობლემა მუზეუმთან დაკავშირებით არ არის შეიძლება ეს იყოს ეკონომიკური პროექტი სახმუზეუმო ქონება სახმუზეუმო ქონება და მას შეუძლია განკარგოს დაუშვათ როგორც მას მაგრამ ჩვენ მოქალაქეები ასე რა შემთხვევაში მოქალაქეები მნიშვნელოვანია ხო კარგი იქნება თუ ეს გადაო ან კარგი იქნება თუ სახელმწიფო მუზეუმში მას იქნება განსაკუთრებული კუთხე დაუშვა ექსპონატების თორე ეხლა მე ვერ ხედავ ამაში ტრაგედიას აი ამას გურწმელოთ მოდი დაყურებას მოვესმინოთ გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ მოგესალმებით მოგესალმებით მე ბატონი საყურადღებოს მინდა ვთქვა კი ერთი გაიარა თბილისში ბუშმა და ბუშის ქუჩა რო ამბობდა რომ სტალინი იქ არ ცხოვრობდა ან თავს აფარებდა ან რაღაცა და ხა სულაც არავა სტალინის მოწფიალე მაგრამ რატომ არ უნდა ყოფილიყო ის მუზეუმი თავის ადგილას თუნდაც იმისთვის რომ ტურიზმისთვის ვიბზვიდდა ტურისტი და ტურისტი ეს ჩამოსული სტალინი ხო არისო პატარა ორღობეში ნაცნობი ფიგურაა რა იტალიაში დგას მუსოლინის ძეგლი არავინ არ ერჩის იმას სწორედაც რომ მიდიან ტურისტები და ნახულობენ და ხომ შეიძლებაოდა იგივე ტურისტი ჩამოსულიყო მისულიყო და ენახა რატო ვებძვით ასე ყველაფერს კარგი იყო თუ ცუდი იყო ჩვენი ისტორია იყო ჩვენი ქვეყნის შვილი იყო და რატომაც არ უნდა ყოფილიყო თუნდაც ის მუზეუმი იქ სადაც იყო მაგრამ ხა ეკონომიკური გაცვლები და ის ბიზნეს ინტერესები ამთავრობა სადაც აქ და როგორც აქ ჩემზე უკეთესად ეწოდინება ალბათ მაგ ბატონს გასაგებია თქვენი პოზიცია ეხლა მე მინდა ქალბატონს უთხრა მე არ მინდოდა ეხლა ესე კონკრეტულად უფრო ჩავრმავებოდი აი ამ კუთხით ამ რომ თვითონ აი ამ ტონშიც ქალბატონის ტონშიც აი ამ ქალბატონის ტონშიც იგრძნობოდი მე მინდა ქალბატონს უთხრა მუზეუმების წინააღმდეგი არავინ არა მით უმეტეს ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ სამუზეუმო ინფრასტრუქტურა განვითარდეს მთელ ქვეყანაში ეს ერთი ბუშის საკითხი სრულიად სხვა საკითხია აბსოლუტურად არ უკავშირდება ეს უფრო დაკავშირებულია რაღაც ირონიასთან პოლიტიკურ ირონიასთან ვიდრე აი ამ საკითხთან ხო მაგრამ ტურიზმი ახსენეთ ჯაბა დავასრულეთ გვინდა მოვაწონოთ ტურიზმი დავასრულეთ და საკმე გახლავთ იმაში რომ ჩვენი სახელმწიფოს 20 წლებში ჩვენი სახელმწიფო სახელმწიფოებრიობის დაკარგვა პირდაპირ არის დაკავშირებული სტალინის სახელთან. მე ამიტომ გავაკეთე ორი არჩევანი, ან ქართული სახელმწიფო, აინს დამოკიდებულება, როგორი დამოკიდებულებაც გამოხატული იყო დაუშვათ ეხლა მან ცოტა ეხლა სულ ესე არ უთქვამს, მაგრამ დაახლოებით ამ მიმართულებით. ეს კაცი, ეს გასაგები. თუ მანხე როგორ, გასაგები კი არა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პირდაპირ დაკავშირებული აი ამ პრობლემასთან. ადამიანმა, რომელსაც შეეძლო, ხელი არ მოეწერა დაუშვა და მისი ხელმოწერით, მაგრამ გავლენა მოეხდინა იმის, ან ყოველ შემთხვევაში შეეფერხებინა მაინც, დროებით მოგებით, შემოვიდა, შემოუძღვა, საქართველოს მიწის ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი სახელი მიუწყებულია, რომელიც არავინ არ აძალებდა, მაგრამ მტერ შემოუძღვა. საქართველოს და ეს ადამიანი არის პირდაპირ ჩვენი ქართული სახელმწიფოს დამყრობელი
და ლიკვიდატორი. დასაგებებ რაღაცები ჩაგეკეთე. აი მუზეუმი მესმის, დიახ, მუზეუმი. არა, არა თუ მუზეუმში არამედ მოედანზე გვიდგას მედიას კანდაკება, რომელმაც სამშობლოს უღალატა და თან ძალიან ცუდი ხერხები და საშუალებები. ხო, მაშინ რატო გვიდგას მოედანზე, როგორც ჩვენი ღირებულებების გამომხატველი მედია? ეს იყო უკვე მუზეუმი, რომელიც არის წარსული, თქვა ჩამოვა ტურისტ და ნახავს მსოფლიო მოვლენის სტალინი როგორც ხოროდა ბათუმის ამსახლში, რასაკეთებდა და ასე შემდეგ. ბატონო ჯობა, მოკლედ გავცემა აი მედიას საკითხი არის ხება, მაგრამ ძალიან ჩვენ პუბლიკაციები გქონდა ამასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ არ ქონდა ის, რა ქვია, ესეთი გამოხმაურება. საქმე იმაში გახლავთ, რომ მედია ან იყო მოღალატე, ან არა. ეს არის ბერძენი ტრაგიკოსების მიერ შემდგომში პერიფრაზირებული, აბა ტრაგიკული, აბა ის ტრაგიკულია. სრულიად სხვა წყაროები არსებობს, რომლებიც კონკრეტულად ასაბუთებს, რომ მედიას თავისი შვილები ჯერ არ დაუხოცავს, ეს კიდევ სრულიად სხვა მოტივაციები და სულ სხვა ისტორიები იყო. შემდეგ იასონის სრულებითაც არ იყო კიდევ ბერძენი, ჩვენ რო ფიქრობთ, ეს იყო პელასგი, წინარე ბერძენი. უბრალოდ ახავ ვიცის რომ მედია მოღალატა სამშობლოსა და ახოცა თავის შვილები. მედია იცენ ევრიპიდეს. არა, ეს იცის ისტორიული სხვა წყაროებისგან. აი ტურისტები ვინ ჩამოდის თქვა ბათუმში, მათ იციან რომ მედია იყო არ იყო მოღალატე. უბრალოდ ახავ ვიცის რომ არა და ჩვენ რატო არ ვქვით რომ მოღალატე იყო? ეს ტრაგედიისგან არის ეს ცნობილი ესახე და ამიტომ არ ვქვით ხელისუფლების პასუხი. ქართველი პრინცესა ევრიპიდესგან და სწორედ იმიტომ უნდა იდგეს ეს ეგლი ბათუმის ცენტრში. მოედანზე როგორც ხდება. ამავე დროს სოფლიო მედიცინის მამამთავარია მედია, მოდი ეს ამოწიო ჩვენ. სრულიად სხვა თემაა და სადისკუსიო თემა. სრულიად სხვა თემა. არა, მე ვთვლი რომ მედიას ეგლი ქართველი ეს ვარ. სტალისგან განსხვავებით მედიასთან მიმართებაში მე ნამდვილად ვერავის ვერ დავეთანხმები მანდა მაინც მედიას ხალათთან დაკავშირებით, ბატონ ლუგზარს აბსოლუტურად ვეთანხმები, მართლაც არსებობს წყაროები, რომელიც სრულიად სხვა, ესე რომ ვთქვათ, ინფორმაციას თავაზობთ. მაჩორის ბერძნული წყაროები, მაჩორის ბერძნული წყაროები, დიახ. ეხა რაშია, იცით, საქმე აბსოლუტურად გეთანხმები. იმიტომ კი არა რომ ვთქვათ, რადგან მედია, ამიტომ სტალინი. გეთანხმებით იმაში, რომ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ სასახათ ვამბობ, ესეთი მუზეუმი თან ახლა არ ვიცი ვინ შეაწუხარ, უბრალოდ ეს რაღაცა ის პოლიტიკური კონიუნქტურით არის, მე მგონი ხელისუფლების მხრიდან აკანახები, როგორც ხდება, რომ აი რადგან თქვა გორში, ამიტომ აქ ბათუმში ვიღაც ადგილობრივ ჩინოვნიკებს მიიღეს ესეთ გადაწყვეტილება, არ ვიცი, ზოგადი ტენდენცია იქ ახლა ტელემაყურებელი ზართან დაკავშირებით ქალბატონის ითქვა, რომ რაღაცა პოლიტიკური ის ირონია იყო, ბუშთან დაკავშირებითაც შეიძლება თქმა, აი რაღაცა ზოგადი ტენდენცია არის ისეთი, აი ბოლშევიკური, ხო, იგრძნობა სადღაც ჩვენი ხელისუფლების ცალკეულ მოქმედებებსა და გადაწყვეტილებებში და ჩემთვის ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია მოქალაქისთვის, თქვა, ამაზე მსჯელობა, ვიდრე ახლა თქვა, ეს სტალინის მუზეუმი იყოს თუ არ იყოს. ფიქრობ, რომ უნდა იყოს. იყოს, იმიტომ რომ აი რა იყო, იქ ცუდი. ახლა ბატონ ლუგზარს ერთ რაღაცაში ვერ დავეთანხმები, არ ვიცი ახლა ბატონ ლუგზარის შიში რითი არის გამოწვეული, მაგრამ ილიასა აქვს ერთ ძალიან საინტერესო რაღაცა ნათქვამი, ერთხელ ერთგან ამბობს, რომ ერიო საკუთარ გმირებში პოულობს ზალას და ღონესო და მე არ ამგონია ახლა ჯაბა მართლაც, რომ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მოქალაქეებს და იმ ერს, იმ სოციუმს, სადაც ჩვენ ახლა ვცხოვრობთ, მართლა ახლა სტალინი იყოს რაღაცა კულტივირებული გმირი. კულტივირებული გმირი ის იყო საბჭოთა პერიოდისთვის. საერთოდ ეს კულტივირებული გმირები ახასიათებს რაღაცა აი ძალიან ძიმე პოლიტიკურ სისტემის მქონე სახელმწიფოებს, როგორც იყო იგივე ფაშისტური გერმანია, ჰიტლერის, ფრანკოს შემთხვევაში, შეიძლება მუსოლინის შემთხვევაში. თავისუფალ დემოკრატიულ საზოგადოებებში კულტივირებული გმირები არ არის. დღეს გვყავს ჩვენ ესეთი კულტივირებული გმირები? არა, კულტივირებული გმირები აღარ აქვს. ჩვენ კულტივირებული გმირები და მით უმეტეს ახლა სტალინი თქვა, ეს მესმის ახლა რაღაცა შეიძლება გქონდეს ადამიანს შიში გაგიჩნდეს, ვინაიდან თქვა იქ ამბობს ხელისუფლება, რომ არის მტერი და ეს არის მტერი. ახლა რუსეთში ცოტა სხვაგვარი არის დამოკიდებულება, ბატონ ლუგზარი საუბრობდა, იყო პერიოდი 1910-ის გადაცემა, როცა კეთებოდა ზბს ინგლისური ვარიანტი რუსეთში, იქ საკმაოდ სერიოზულად იყო, რომ აი კულუარებში პრაქტიკულად სტალინი იყო პირველ ადგილზე, მაგრამ აი რუსულ პოლიტიკურ წრეებში წმინდა აი ქართული ფენომენის გამო ეთყობა ეს რაღაც ქსენოფობიური დამოკიდებულება ამ პოლიტიკურ წრეებში სამწუხაროდ კიდევ არის, რომ აი თორსტენ გრუზნი გავიდა პირველ ადგილზე, არა? მაგრამ რეალურად სტალინი ლიდერობდა, ხო? ანუ იგივე 56 წლის პერიოდებსაც თუ გავიხსენებთ, ხო, აი სტალინის გარდაცვალების შემდეგ პრაქტიკულად რუსებში ის აღიქმებოდა მხოლოდ ქართულ ფენომენად და ძალიან უარყოფით კონტექსტში აღიქვა. ხო, ჩინამდებობრიობაში მოდიოდა. ამიტომ ამ სტალინსაც, ესე იგი, ნუ ვაქცევთ რაღაცა საისეთოთ, რომ მანდა მაინც თქვა, ახლა რუსეთს გადაუგდოთ. და უთხრა თუ არა ბატონო, ეს თქვენია.
არის ის რაღაცნაირად ჩვენი ისტორიას მე გეტყვით რაღაცა თქვენო ხო არ ვიცი რაღაცა ესეთი შთაბეჭდილება მჩება რომ გადაწყვეტილება ბრო თქვა და ეს ვიზუალური გამოკეტილი ხო როგორ ფიქრობთ გააძლიერა თუ შეასუსტა საბჭოური აზროვნება ჩვენ ხშირად გვსმენია თქვენ ექსპერტებისგან რომ ჩვენ ცნობიერებაში ვერ დავანგრიეთ ვერ დავანგრიეთ ამიტომ გეუბნებოდი ხა ბე ამ გორში იმიტომ გითხარი რომ იმ პერიოდის განმავლობაში 80-იანი წლების და 90-იანი წლების დასაწყისში მე მესმის ის გადაწყვეტილება რაც მაშინ ქართულმა საზოგადოებამ მიიღო რა თქმა უნდა ეს იყო გარეგნული მაგრამ ეს ხო პრეზენტაცია იმის, რასაც ჩვენ ვამბობდით, რომ ჩვენ არ გვინდა საბჭოთა კავშირი, ჩვენ არ გვინდა ვთქვა ტოტალიტარიზმი, ჩვენ გვინდა ვთქვა იქ თავისუფლება, ჩვენ გვინდა ვთქვა დემოკრატია. ამ გადაწყვეტილებით არაფერი არ ითქვა. არაფერი არ ითქვა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვილაპარაკია და არ გვისაუბრე, მე გაცილებით უფრო მნიშვნელო სხვადასხვა ზეგელი ამბობს ერთ შემთხვევაში, რომ ისტორიაო ცხადყოფს, რომ ესაო თავრობები და ხალხიო წარსულის გამოცდილებას კი ასწავლობსო. და გაკვეთილებს ღებულობს იქერგენო. მე აი ეს უფრო მაინტერესებს, რომ აი რა იყო იმ ბოლშევიკში ცუდი, რომ ადამიანებს არ ქონდათ თავისუფალი განვითარების, ინდივიდუალური განვითარების ის როგორც საშუალება. ბოლშევიკური ტენდენციები გრძნობოდა ბუშის ვიზიტის დროს, რამდენადაც სასიამოვნო არ არსასიამოვნო იყო ხელისუფლების რაღაცა წარმომადგენლებისთვის. აი ერთი ერთზე თქვენ რო აიღოთ საბჭოთა კავშირის იქ დიდი ხალხი რო იყო ბრეჟნევი და ხრუშოვის ვიზიტები თბილისში და აქ ჩვენი ცეკას თანამშრომლები როგორ ხვდებოდნენ? საოცარი ის არის რა ანალოგია დაინახეთ ძალიან აი მე სპეციალ მე ეს პერიოდი არ მახსოვს მე მითხრა სახში რო აი ბუშის ის სტანსი ბატონო გზა თქვენ ხო დაინახებთ თავისი ანალოგია საბჭოებთან როცა ბუში ეწვია თბილისს სხვადასხვის მე იმ დროს ვიყავი იქ თბილისში ამედის ევრი ვიყავი და იმ დიდ შეკრებას საერთოდ ის მოედანზე როცა იყო ფესრებოდი და მე მქონდა განწყობა რა იმ შედარების რაზე თქვენ ბრძანობთ შესაძლებელია თქვენ სხვა ასოციაციები გქონდა მე მქონდა არ დაგიმალავდა სასიხარულო განწყობა იმის გამო რომ ქართულ პოლიტიკაში აი ამ თვალსაზრისით საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ძალიან დიდი ძვრები ანუ საბჭოთა კავშირის არ გაგონებდა არა ძალიან დიდი ძვრები ძალიან დიდი ძვრები იყო დაწყებული და ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებისათვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. გასაგებია, მოდით მაყურებელს მოუსმენოთ და შემდეგ განვიხილოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. ალო, გისმენთ. მოგესალმებით ბატონო ჯაბა. მიესალმებით თქვენს ღრმა პატივცემულ სტუმარს, ქალბატონ ნინოს და ბატონ ნუგზარს. თქვენ და მი ღრმა პატივცემით ეთერ კონცელიზე. ბატონო ნუგზართან მაქვს ასეთი შეკითხვა. მე გავიზარდე და დავიბადე მაგ პუშკინის 14 თუ 19 იყო სტალინის სახლი არ მახსოვს 40-50 მეტროს მოშორებით მეზობლად ამიტომ მეზობელი მყავდა კოხრეიძეები რომლების შთამომავლებით დღესაც ცხოვრობენ იქა და იმათი გადმოცემით მე ცოტა პატარა ვიყავი ვიცოდი რომ იქ იყო სასტუმრო და იქ სასტუმროში შეუგროვეს სტალინს გარკვეული თანხა და უყიდეს იმ წევრებმა რომლებიც მასთან ერთად იყვნენ გაერთიანებული და ეს კოხრეიძეების ოჯახი აცხონოს ღმერთმა ბატონ ქალბატონი ოლია კოხრეიძე მე უბნებოდა რომ მე თვითონ ზოგჯერ მალავდი რომ და თქვენ ბრძანეთ რომ იქ არ ცხოვრობდაო ძირითადად არა მე მომისმინე ჯერ დამამთავრებინე ის იქ ცხოვრობდა მაგრამ მეტავი არ შეეგროვებინათ იქნებ გადარჩენილიყავით დიდუბედურებას ზოგიერთ რატო გაუშჩნდა სტალინისადმი ასეთი დიდი სიყვარულის ბუშტი გავიხსენოთ 37 წელი დახვრეტები რა გაუკეთა სტალინმა საქართველოს არაფერი არ გაუკეთებია. გასაგებია თქვენი აზრით. რამე აყავდათ ხალხი. ანუ და დახურულიყო თქვენი აზრით ეს მუზეუმი, არ უნდა მოფერდეს. ეს მუზეუმი საერთოდ ჩემი გადასახედიდან ეს მუზეუმი საერთოდ არ უნდა არსებობდეს. კარგი, გასაგებია, არ უნდა არსებობდეს, ესეთია მაყურებლის პოზიცია. ქალბატონი ეთერის აზრით მესმის. რამდენად გარკვეული. ქალბატონმა ეთერი ძალიან კაფეოთ ჩამოაყალიბა თავისი შეხედულება. მე მადლობა ამისათვის, მე უბრალოდ თქვი, მე არ ვიცი დანამდვილებით. ცხოვრობდა იქ არ ცხოვრობდა რადგან უფრო თვითმხელველები გადმოცემები არსებობს და გადმოცემები მაინც ზეპირსიტყვიერება და სულ სხვა წერილობითი წყაროები რაღაც ოფიციალური დოკუმენტები თუმცა ეს გადმოცემები წყაროა რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა ეხლა ქალბატონ ეთერის მინდა უთხრა ნეტავი არ მოხმარებოდნენ მე ის ზეპირსიტყვიერებით არის თქვენ ნობელების მუზეუმი არა ხო ხო რა თქმა უნდა მე ამიტომ მე შესაძლებელია ან მე ხო არ მითქოს და ვეჯიტებით რა ყველა შეგრამდენად გავარკვიეთ ჩვენ ყველა შემთხვევაში სტალინე ბატონო ჯობა ძალიან ბევრი ადგილზე ცხოვრობდა მე ამის გმამი და მათ შორის აქ საპატიმროშიც იმყოფებოდა როგორც ეხლა ჩვენ ვიცით და ისიც ეხლა ეხლა დარწმუნებული ვარ
პატიმროში ისაკანდერო აღმოაჩინონ, ეხლა აღარა უკვე ის ისე რა ქვია ძიხე ისე. იქაც ეხლა სახლმუზეუმის გახსნას ალბათ არ მოითხოვენ და. იქ ეხმარებოდნენ ალბათ ძალიან კარგ საქმეს იდეაში, ალბათ ფიქრობდნენ რომ აი ფისაგან, თვითყოფელობისაგან რაღაც განთავისუფლება საქართველოს დამოუკნა, არავინ არ ფიქრობდა რომ სტალინის შემდგომში აღმოჩნდებოდა აი ასეთ ამბებზე, თორე რომ არ დახმარებოდნენ, ის არ დახმარებოდა, ეს არ დახმარებოდა, იქნებ შეცვლილიყო კიდეც ისტორიის ისა და აი ამ დიდუბედურებას ქვეყანა გადარჩენილი. რა თქმა უნდა, ამასაც პირობითად ვამბობ, ისტორიას მაინც ვერ შეცვლილა სტალინის ნაწილი იყო ამ დიდი ისტორიის ჩაულებები. თუმცა რამდენად ცნობილია, შესწავლილია, გაცნობიერებულია, ვინ იყო სტალინი, რა მოვლენა იყო, რა ფენომენი იყო სტალინი. ჩვენ ვიცით თუ რა თუ პირდაპირ რაღაცა ჯებირი გავუკეთეთ ამ სტალინს და თქვით მასზე უარი. არა, საჭირო რომ გავაცნობიეროთ რა მოვლენა იყო, რა ფენომენი იყო სტალინი და გავაცნობიეროთ ვისი უარყოფის საჭიროა. საერთოდ როგორ არის რომ ეხა მარტო ესე ცალკე აღებული სტალინის გაცნობიერება, მთლიანად აი ეს ეპოქა უცლებლად არის, ისე ვთქვა, ჯელობის საგანი და მეცნიერულ დონეზე უნდა მოხდეს რა თქმა უნდა. არ არის შესწავლილი როგორ ფიქრობ. რაღაც ეტაპზე რა თქმა უნდა არის ადამიანები, მათ შორის საქართველოში, ხო რუსეთში მეცნიერულ თვალსაზრისით გაცილებით მეტი ჭარბობს. რა თქმა უნდა, ვინც ამ მიმართულებით ესე ვთქვა, მუშაობს, მაგრამ საქართველოში რაღაცნაირად განსაკუთრებით ან 19-17 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით რაღაც ტაბუირებული იყო და პრაქტიკულად ეს არის ესეთი მეცნიერები ამ მიმართულებით არ მუშაობენ, რაღაც არამოდურად არის ქცეული. თუმცა მე პირიქით ვფიქრობ, რომ გაცილებით უკეთესი იქნება და უფრო მომგებიანი, რომ თქვა ის პერიოდი და ის ეპოქა თავისი უარყოფით ესე ვთქვა ნიშანთვისებებით შეფასებული იქნას, რატო? იმიტომ რომ კიდევ უბრუნდები შეგელს, რომ იგივე არ გავიმეორებ. აი ეს არის ჩემთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი და არა ის ახლა კონკრეტულად სტალინის მუზეუმი იქნება, მითუმეტეს საერთოდ ახლა კი გეუბნებით ვერანაირ საფუძოს ორ ხა და ვერანაირ შიშის არავის არ გვისტება ბუშტი, ესე იგი როგორ არის ქალბატონმა ეთენმა როგორ მითხრა ბუშტი გვისტება რომ სტალინის სიყვარულს და ნამდვილად არავის არ გვისტება. მოდი მოგიმაყურებელი რას გეტყვით, საინტერესო და შემდეგ განვაგრძელოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო გენ, გისმენ გენ სოლე. გისმენთ თქვენ, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. ისა ძალიან მყინს იმ ქალბატონის, რომელმაც განაცხადა, რომ სტალინს არაფერი გაუკეთებია საქართველოს სათვისოა. ძალიან დიდი რამ გააკეთა, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავ და არ გვინდა დავინახოთ. ჩვენ დავსვა იმ იმპერიაში, დიდ იმპერიაში თანაბარ ერად და თანაბარ მოთამაშეთ, რაც ჩვენი იყვნენ, ჩვენზე უფრო გაცილებით ძლიერები და ჩვენ ძალიან ბევრი რამ გავაკეთე და ძალიან ბევრი რამ შევიძინეთ მაშინ. ამი დაუნახავ. ანუ მუზეუმი უნდა ყოფილიყო ქალაქში თქვენებთ, ხო? რა ბძანეთ? ანუ მუზეუმი უნდა ყოფილიყო ისევ ქალაქში ცალკე სტალინის მუზეუმი. აუცილებლად უნდა იყოს. ეგ არის ჩვენი უდიდესი ადამიანი საქართველოს თუ ვინმე სკოლია, რომელსაც სამყაროს ერთი მეექვსედი მისი ბრძანებით და მის ბრძანებას ემორჩილებოდა და მის განგებას. ეგ იყო ძალიან დიდი მიღწევა ქართველი ერის და ქართველი გენის. ჩვენ ამას დაუკილდები და ჩვენ ამას წირსავკრავ. ეგ არის ჩვენი უმადურობა. ქართული უმადურობა. ჩვენი პოზიცია, დიდი მადლობა რომ გვეყურებთ. გისმენთ რა დროს გაცნობიერებული გვაქვს ჩვენ რა იყო სტალინი. გასაგები ახლა ეს აი ზუსტად შესანიშნავი გამოხატულება რაღაც ისეთი გარკვეული სტალინის ფენომენის და სტალინის სტალინიზმის რაღაც რომ მიტყვიან და იგი მე ვიცი რომ ყველაკე ჩვენი მეგობარი კოლეგა რომელმაც ახლა და დაგვიკავშირდა და თავისი შეხედულება ჩამოაყალიბა. ის გურცფელია თავის შეხედულებებში, ის გურცფელად საუბრობს. იქ ის არ არის ორი ამ შემთხვევაში, თქვა, საუბრობდეს ერთს და ფიქრობდეს შემდეგ. საქმე იმაში გახლავთ თუ რა გაუკეთა და რა არა, ახლა ამაზე ნუ ვიმსჯელებთ კონკრეტულად. ეს ძველი თემაა და გასაგებია ახლა რა გააკეთა, გააკეთა ერთი რომ დაამხო საქართველოს დამოუკიდებლობა, ეს ფაქტია. რაც არ უნდა გააკეთებინა მას შემდეგ, მან გააკეთა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტალინის თავისი ადგილი, კიდევ მეორებთ, ისტორიის ფურცლებზე უკავია. საქართველოს ისტორიაში თავისი ადგილი უკავია. აი როგორი ადგილი უკავია? ეგ სულ სხვა საკითხი არის. სოფლიო ისტორიული თვალსაზრისით მას უკავია ძალიან დიდი ადგილი. და რატომ მოგახსენებთ ამის თაობაზე? საქართველოს ისტორიაში მას უკავია ძალიან დიდი ადგილი, მაგრამ მას უკავია ამავე დროს საკმაოდ კი არა ძირფესვიანად არაპოზიტიური ადგილი, იმიტომ ხელზე ჩამოსათვლელია ადამიანები ისეთი რამ საქართველოს რაც გაუკეთა მან, გაეკეთებინო საქართველოს. აი რატო არის, რატო უკავია ბატონო ჯაბა, რატო? კი, რატო უკავია მას დიდი ადგილი სოფლიო ისტორიული თვალსაზრისით? საქმე იმაშია რომ
ეს ნაციონალური სოციალიზმი, რაც შემდგომში ჩვენ ფაშის უწოდებდით, გარკვეული სახით დაუპირისპირდა ინტერნაციონალურ ფაშიზმს, ინტერნაციონალურ სოციალიზმს, რაც საბჭოთა კავშირის ფარგლებში, რომლის ფორმირებაც საბჭოთა კავშირის ფარგლებში მიდიოდა. აი ამ ორი რაღაცის ბრძოლის პროცესში ჩვენ ვიცით, რომ ჰიტლერმა უკვე რაღაც ევროპის და მსოფლიოს რაღაც გარკვეული იდეების ნაციონალური არა კარგი გაგებით, არამედ მის კიდევ აქვს მას გარკვეული მნიშვნელობა, აქვს ძინა ნაციზმი და ესეთი ამბები და ეს ადამიანისთან დამოკიდებულებები, ადამიანის უფლებები, თუნდაც იგივე თქვა მოპყრობა, ხოცვა, ომები სხვადასხვა. ამ შემთხვევაში სტალინი უკვე გამოყენებული იქნა აი ამ სოფლიო ძალების მიმართ, როგორც ბინარული, როგორც ოპოზიცია, როგორც დამპირისპირებელი ძალა და აი ამ პროცესში სტალინმა გაიმარჯვა. მაგრამ ფაქტიურად, რეალურად უკავშირდებოდა ორი ერთი და იგივე ძალა, ოღონდ ორი სხვადასხვა იდეური, თითქოს იდეური მიმართულების, მაგრამ ერთი მამის ამ სიტყვის ფილოსოფიური მნიშვნელობით ერთი მამის შთამომავლები. აი აქ ბუნებრივია, ეგ დიდია, იქ როდესაც უკვე სოფლიო ჩაერთო ეს რა თქმა უნდა ისტორია, თორე დამოკიდებულება დღეს ჩვენ ვიცით თუ არა.